ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე საქართველოში შეხვედრებს განაგრძობს უზრაზეი ამ წუთებში ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში იმყოფება. მანამდე კი შეხვედრა გამართა საარჩევნო თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ვიზიტის დასრულებამდე და საქართველოდან სომხეთში გამგზავრებამდე აუდიენციას გამართავს საქართველოს პრემიერთან. თათია ტაბეშაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თემის დეტალები თათია გისმენთ. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე დაახლოებით 1 საათის წინ მოვიდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, მას პირადად დახვდა ცესკოს თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი და მას შემდეგ მიმდინარეობს შეხვედრა დახურულ რეჟიმში, ბუნებრივია ჩვენ კადრების გადაღების შესაძლებლობაც კი არ გვაქვს. რაც შეეხება იმას, გაკეთდება თუ არა კომენტარი ამ დროისთვის, ჩვენთვის ეს ინფორმაცია არის უცნობი. განხილვის საგანს კი ბუნებრივია წარმოადგენს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები, სწორედ 26 ოქტომბრის მიმართ არის მთელი ყურადღება ახლა მიპყრობილი უზრაზეიას მხრიდან და ზოგადად ამერიკის მხრიდან. მანამდე კი უზრაზეიამ შეხვედრა გამართა არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ეს იყო სამი არასამთავრობო ორგანიზაცია: საერთაშორისო გამჭვირვალობა, სამართლიანი არჩევნები და საია. ესენი არიან ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოში ადგილობრივ დონეზე აკვირდებიან არჩევნებს და სადამკვირვებლო მისიას წარმოადგენენ, შეგვიძლია ასეც ვთქვათ. მას შემდეგ, რაც შეხვედრა დასრულდა, სამივე ორგანიზაციის ლიდერმა გააკეთა მედიასთან განცხადება და როგორც მათ თქვეს, ამერიკის მხრიდან, რომლის მხრიდანაც მოვლენილი არის უზრაზეია, მიიღეს მხარდაჭერა, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიან და თავისუფალ გარემოში და ამის შესახებ მოწოდება ჩვენ ვიხილეთ კიდეც უზრაზეიას მიერ სოციალურ ქსელში. როგორც წესი, საქართველოში ამ ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ყოველი შეხვედრის შემდეგ ერთგვარ შემაჯამებელ და შეფასებით განცხადებებს ავრცელებს სოციალურ ქსელში და ის პირადად მედიასთან არ კონტაქტობს. ყოველ შემთხვევაში მას სატელევიზიო კომენტარი არ გაუკეთებია. ახლაც ჩვენ ვრჩებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და დაველოდებით გააკეთებს თუ არა კომენტარს მედიასთან. გამოითქვა, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა ქართული ხალხის მიმართ, რომ მან თავისუფლად გამოხატოს თავისი არჩევანი მომავალ არჩევნებზე. ხაზი გაესვა იმას, რო თუ რაოდენ მნიშვნელოვანია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ამისთვის ყველაფერი უნდა იქნეს გაკეთებული. ჩვენ გვაქვს ხარდაჭერა ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხრიდან და ჩვენ, ასე ვთქვათ, ქართველი ხალხი არა ვართ მარტო. ათი პოზიცია არის ის, რომ ისინი ყველანაირად ეცდებიან მხარი დაუჭირონ საქართველოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას, ყველა იმ აქტორს, რომელიც ამისკენ მუშაობს და ამისთვის იბრძვის, და რა თქმა უნდა, თუ კი იქნება პრობლემებზე, ამაზე ძალიან ღიად ისაუბრებენ და რა თქმა უნდა, ამას ექნება შედეგები. თქვენ როგორც იცით, მისიები ეყოლება NDI-ს და IRA-ს. IRA-ს მისია უკვე ძალიან მალე ჩამოდის და იქნება შემდეგი კვირიდან, თუ ძალიან მალე უკვე ქვეყანაში და ისინი იმუშავებენ წინა საარჩევნო პერიოდში. NDI-საც ეყოლება მისია, ასევე მისიები გულისხმობს იმას, რომ არჩევნების დღესაც ჩამოვლენ მაღალი წარმომადგენლები, დონის წარმომადგენლები ქვეყანაში. მოკლედ, საერთაშორისო მისიები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იქნება. მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხი იყო ზოგადად რუსული კანონის ეფექტები საზოგადოებაზე, მხარდაჭერა საზოგადოების ჩვენს მიმართ და ასევე განვიხილეთ, რა შეუძლია რო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გააკეთოს ქართული საზოგადოების და სამოქალაქო სექტორისთვის იმისთვის, რომ აი ეს რთული პერიოდი გადავიაროთ. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილემ არასამთავრობო ორგანიზაციებთან დღეს უკვე მეორედ გამართა შეხვედრა, თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ დღევანდელი თემა გუშინდელისგან განსხვავებით იყო სხვა. ეს დღეს დღევანდელი განხილვის საგანი იყო საპარლამენტო არჩევნები. რაც შეეხება გუშინდელ დღეს, უზრაზეიამ შეხვედრა გამართა არასამთავრობო ორგანიზაციებთანაც, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან, ასევე ქართული ოცნების ქალ დეპუტატებთან და საქართველოს პრეზიდენტთან და ამ შეხვედრებზე საუბარი შეეხებოდა უშუალოდ გამჭვირვალობას ვალობის შესახებ მიღებულ კანონს, რომელიც ეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედია ორგანიზაციებს, რომელთა 20% ფინანსდება საზღვარგარეთიდან, მათ მოითხოვებათ ფინანსური გამჭვირვალობა სახელმწიფოს წინაშე. სწორედ ამ კანონს აპროტესტებს ამერიკა და ამის შემდეგ უკვე მოხდა ნეგატიური განცხადებები საქართველოსთან მიმართებაში. მის ორდღიან ვიზიტს მოხდა ბუნებრივია პოლიტიკური შეფასებები, მაგალითად ოპოზიცია ამბობს იმას, რომ გასათვალის
გაუთვალისწინებელია ამერიკელი მაღალჩინოსნის თითოეული სიტყვა და მოწოდება საქართველოს მთავრობის მიმართ საქართველოს ხელისუფლებიდან კი მაგალითად დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ შალო პაპუაშვილმა გააკეთა განცხადება და ერთგვარი შენიშვნა გააკეთა რომ ამერიკის მხრიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები ხშირად ამ ფინანსებს მიმართავენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ბიუჯეტში და ის სთხოვს და მოუწოდებს ამერიკას რომ დაფინანსების შემთხვევაში ისე დააფინანსოს არასამთავრობო ორგანიზაციები რომ ეს სახსრები არ წავიდეს ფარულად ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ბიუჯეტში. ის რომ ამ რთულ ვითარებაში, турბულენტურ ვითარებაში ამ დონის თანამდებობის პირი ჩამოდის საქართველოში, ის უკვე გზავნილია ქართველი ხალხისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მიუხედავად ოცნების მამნებლობისა და ანტიდასავლური რიტორიკისა და პოლიტიკისა, მაინც დგას ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის გვერდით. ეს არის თვითონ ჩამოსვლაც მნიშვნელოვანი გზავნილია. მე მივესალმები, რომ ასეთი მაღალი რანგის დელეგაციები და ასე ვთქვათ ჩვენი მეგობრები ჩამოდიან ასე ინტენსიურად საქართველოში. მისი გზავნილები იყო ძალიან კაფიო, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების ამ სირცხვილის პარტიის მიმართ, რომ თუ ისინი ამ ამავნებლობებს გააგრძელებენ, ძალიან კიდევ უფრო მძიმე იქნება პერსონალურად მათთვის ეს ყველაფერი. ზოგადი კრიტიკა ქართული ოცნების რუსულ კანონთან დაკავშირებით და ხოცების ქმედებებთან დაკავშირებით სწორია, მაგრამ ასევე რა ვიცი, კრიტიკა მისით შეიძლება, უბრალოდ ჩვენ სტუმრისაც შეიძლება, მე მგონი სქესის მიხედვით დეპუტატებთან შეხვედრა არაფერ შუაში არ არის, თუ საქმეზე ხარ ჩამოსული და საქმის გარკვევა გინდა და ისეთ პრობლემას ეჭიდები, რომელსაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილება ქვია. გასაკვირველია, პიარულად არ უნდა გამოაყენებინა ნაცმოძრაობას ჩამოსვლა კონკრეტულად. ნებისმიერმა ადამიანმა მიჩვენეს მათ შორის ასეთმა მაღალმა თანამდებობის პირმა. ეს არ არის საპიარო თემა. ეს არის პროცესი. ამ პროცესს გარკვეული სირთულეები ნამდვილად ახასიათებს. გასაკვირველია, ეს განცხადებებიც ოფიციალური პირებისაგან საკმაოდ დამაფიქრებელია, შემაშფოთებელია ხშირ შემთხვევაში, მაგრამ არის პროცესი. როდესაც ადამიანი გამოვარდება მედიის წინაშე და ამბობს, რომ აი კიდე ერთხელ დამტკიცდა, რომ ქართული ოცნება არასწორი გზით მედის, რეალობიდან გამომდინარე ვიმჟებოდა. შეხო სახელმწიფო დემის მოადგილის ვიზი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის. სხვადასხვა თემები ქონდა მას სასაუბროს, მათ შორის ახსენა მას საერთოდ სასაუბრო თემა არის ის, რომ პარლამენტის წევრებსაც შეხვდა საარჩევნო არჩევნები, ოქტომბრის არჩევნები. მე ჩვენი წუხილი არის, რომ ამხრივ ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან საქართველოში ერთი რომ თანხები იხარჯებოდეს გამჭვირვალედ და მეორე რომ ამ ხელისუფლებამ, ამერიკის ხელისუფლებამ გააკონტროლოს, რომ ეს ფული არ წავიდეს პოლიტიკურ პარტიების ყულაბაში, არ წავიდეს რადიკალურ ჯგუფების ყულაბაში, რაც სამწუხაროდ დღეს სხვადასხვა ფაქტიდან ვიცით, რომ ხდება. უზრაზეია ის წუთია გამოვიდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობიდან და მან ეს შეხვედრაც უკომენტაროდ დატოვა. გმადლობთ თეთრ აბეშაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.